ეხა ჩემი დამოკიდებულება ასეთი არის დაახლოებით ისეთივე, დაახლოებით კი არა, ზუსტად ისეთივე, როგორიც ეს იყო 90-იან წლებში. ეს არის, ну, არ ვიცი, ეხა ახალი არ არის ამ გაგებით. უბრალოდ კარგახანია ასეთი რაღაც არსმენია. ანუ აქ არის ძალიან მარტივად, არის უნდა გავყოთ ორად. ერთია მოწოდება რელიგიური შუღლისკენ, ეთნიკური თუ დააცო სხვა ტიპის შუღლისკენ, რომელსაც მოყვება კონკრეტული ქმედებები, ანუ რომელიც იქნება მაპროვოცირებელი კონკრეტული ქმედების, თქვა ქმედება მოყვა ვიღაცამ რაღაცა თქვა და მე ამასთან მივიდნენ ვიღაცა კალახეს, ან თქვა ვიაყენეს შეურაცხყოფა, რაღაც ფიზიკური და ასე შემდეგ, ხო? აი ეს გასაგებია რომ უნდა ისჯებოდეს ამ შემთხვევაში და ამ შემთხვევაში ეს რელიგიური იქნება ეთნიკური თუ სხვა ტიპის მოტივები, ეს უნდა იყოს დამამძიმებელი გარემოება სწორედ. ეს გასაგებია. უბრალოდ მოწოდების გამო რაღაცა ადამიანმა თქვა, სიტყვის თქმის გამო იყოს სისხლის სამართლის პასუხისგებლობა, ნუ ეს მეტნია კატეგორიულად დაუშვებლად ჩვენს რეალობაში მით უმეტეს. ეს მე არ ვეთანხმები იმასაც კი ბევრ განვითარებულ ქვეყანაში არის, რომ თქვათ რაღაცა ტიპის გამონათქვამები ისჯება. თქვა ზოგ ქვეყანაში ასეა, ზოგ ქვეყანაში თქვა თუ თქვი, რომ ჰოლოკოსტი არ იყო, შეიძლება ამის გამო ნუ რაღაც სასჯელია დაგაკისრო, ხო? მე ისიც ძალიან მაჩნია სწორად, რომ იქ რო ასეა თქვა, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ განცხადება, აზრის გამოთქმა, რომელსაც არ მოყვება რაღაცა ქმედება კონკრეტული. ნუ ხა ეს არ უნდა ისჯებოდეს და სისხლის სამართლის დანაშაული არ უნდა იყოს, თორე ბუნებრივია ეს იქნება ვიღაცისთვის მისაღები, ვიღაცისთვის მიუღებელი, ვიღაცისთვის კატეგორიულად მიუღებელი, შეიძლება ძალიან სამარცხვინოც იყოს იმ საზოგადოებაში რაღაც ნათქვამი, მაგრამ ეს ერთია სისხლის სამართლის სისხლის სამართლის დანაშაულის რანგში გაყვანა აი ასეთი ტიპის განცხადებების. ეს მაგალითად როგორ არის ის, რომ შეიძლება თქვა, რომ ვიღაცა გაწამებული პენსიონერი რაღაცა ცხოვრებისგან დაღლილი ამოვიდეს ავტობუსში და ვიღაცა თქვა რაღაცა დაინახოს იქ თქვა ვიღაცა არა უცხოელი და თქვა რაღაცა თქვა იმას. ამის გამო და ჩავსვათ ხო ეს ეგ სიტყვას, გაბრაზებული მაგალითად. ან პირიქით შეიძლება იყოს უცირესობის მიმართ მსგავსი დამოკიდებულება, რაც არაერთხელ ყოფილა ჩვენთან, გამოხატულ აგრესიაშიც კიდეც, მაგრამ უკვე გამონათქვამებიც შეიძლება ასე თქვა აი ეს უკვე ნებისმიერ ვარიანტს შეიძლება უმცირესობის წარმომადგენელმა თქვას რაღაცა უბრალესობაზე და ის დაისაჯოს. ანუ აზრის გამოთქმა ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით გვაქვს ჩვენ კანონის სიტყვის თავისუფლების შესახებ. დაცული, ეს არის აბსოლუტური პრივილეგია, ანუ ეს დაცულია. რამ და აქედან გამომდინარე მიგვაჩნია რომ ჩვენ რეალობაში ეს არის კატეგორიულად გამორიცხული. არც სხვა რეალობაში მგონია სწორი და ქართული რეალობაში მით უმეტეს არ მგონია სწორი ამის გაკეთება. ანუ იმ ჯგუფებს შორის რომელიც იყო ჩამოთვლილი ან ვის მიმართ ზარდა არა, ვიკოც როგორც გითხარით, ეხლა უცირესობებს ჩამოთვალეთ, რომ უნდა იყოს ბუნებრივი ასრული და არ უნდა იყოს იქ ვიღაცა ამოვარდე იმის გამო, რომ რაღაცა და ვიღაცას ასე უწოს თუ არა, ეს უცირესობა ყველანაირი სახის, მაგრამ როგორც გითხარით, ნებისმიერი მოწოდება და სიტყვიერი შეფასება, ასე ვთქვათ, მხოლოდ თუმცა არ მოყვება ქმედება ან არ შეიძლება ასე იგი რაღაცა თავისთავად იყოს დანაშაული, მიმაჩნია პრინციპულად არასწორად. როგორც წესი, ასეთი ტიპის რეგულაციები ჩვენს რეალობაში ყოველთვის გამოყენებულია ძალაუფლებით აღჭურვილ პირთა მიერ იმათ რაღაცა სხვა სხვის შესავიწროებლად და დასაჩაგრად, ვისაც ეს ძალაუფლება არ აქვს. როგორც წესი ჩვენთან ასე ხდება, როცა ასეთ ტიპის ქვეყნებში, როცა ასეთ ძალაუფლებას აძლევს. თუმცა როგორც გითხარით, საერთოდ პრინციპულად არასწორად მეჩნია მხოლოდ მოწოდებაზე სისხლის სამართლის კანონმდებლობა. არა, არა, მხოლოდ განცხადებაში იყო პირველ ვარიანტში, იყო ორივე ვარიანტი, ანუ იყო ერთი, როდესაც იყო ლაპარაკი, როდესაც ეს გადადიოდა, ამის როგორ ქმედება მოყვება, კონკრეტული ქმედება მოყვება და მეორე იყო უბრალოდ რაღაცა განცხადება, რომელმაც ეხლა ჩვენ თუ რაღაცა უბრალოდ არ არის ეს ქმედებასთან მიბული, ამდენს ბუნებრივია სისხლის სამართლის კანონმდებლობა არ უნდა ეხებოდეს ასეთ განცხადებას. ამდენად ზუსტი პირველ ვარიანტში ორივე იყო. ორ მუხზე იყო ლაპარაკი, ერთზე იყო მხოლოდ მოწოდება, მეორეზე იყო უკვე ქმედებას, რომელიც მოყვება, ქმედება, რომელსაც მოყვება. მეორესაც ქმედება, რომელსაც მოყვება, იქ რა თქმა უნდა ეს უნდა იყოს დასჯადი. მაგრამ არა, რომელსაც არ მოყვება ქმედება, ისიც ამ კანონპროექტით იმაზეც ლაპარაკია, რომ ისიც უნდა იყოს დასჯადი და ეს გონია არასწორი. მოიჯება რა გითხოთ, მე ხალხს პირადად არ ვიცნობ, მაგრამ ეხა ეს არის პარტია ქართული ოცნების გადასაწყვეტი.
იყო ლაპარაკი რომ ეს რახანეს ეგი მამამისი გიორგი კოპახიძე რომელსაც ვიცნობთ ყველა არის სხვა პარტიაში შვილი არ შეიძლება იყოს სხვა პარტიაში ეს ახლა 36 წლის ადამიანია დასრული ადამიანია ხა მე და ჩემს შვილსაც არ აქვს ყველა ბეჟი ერთნაირი შეკეთებული ასე რომ ეს ამ პრობლემას მე ნამდვილად ვერ ხედავ თავისთავად ეს არ არის პრობლემა სხვა მხრივ რა ვიცი ახლა ეს არის პარტიის გადასაწყვეტი ხა როგორ შეასრულებს და რამდენად კვალიფიციურად ამას ყველანი დავინახავთ იმ საქმეს რომელიც მას დაევალება სხვა რა უნდა თქვა მე ახლა სხვა შეფასებას ვერ დავაკეთე რა ვიცი სხვა მაინტერესებს ოლიმპიადასთან დაკავშირებით რა ეტაპზეა სამ აბა ოლიმპიადა ახალგაზრდა ოლიმპიადასთან დაკავშირებით სამდაცის საკრებულოში შესაბამისი გუნდი მუშაობს ამ საკითხზე ეს არ არის საკრებულოს იმდენად პრეროგატივა, ხა საკრებულოდანაც არის ამუნებიო ჩართულები, ეს უფრო არის ქალაქის ინფრასტრუქტურის განვითარებაზე ლაპარაკი, უფრო მერია ჩართული ინფრასტრუქტურის სამინისტროა, სპორტის და სამინისტროა ჩართული და ანუ ის უწყებები, რომელსაც ეს უშუალოდ ეხება, იქ საუნივერსიტეტო რაღაც სპორტული ქალაქის მომზადება და იმის შესაბამისი ინფრასტრუქტურის გაკეთება. სხვა მხრივ ახლა მე მგონი დარწმუნებული ვარ, კარგად ჩაივლის და ყველაფერი იქნება გადასარება. ანუ ეს თავისთავად მნიშვნელოვანი მოვლენაა ბუნებრივია ჩვენ ქვეყნისთვის და მზადება მიდის. ამდენადაც ჩვენთვის ცნობილია საკრებულოს ამ შემთხვევაში აქვს უფრო შეიძლება უბრალოდ შეამოწმოს და ასე ვთქვათ მონიტორინგის ფუნქცია, ვიდრე უშუალოდ ხა იქ ხელმძღვანელობა საორგანიზაციო უფრო სხვა უწყებების ხელში. არ მგონია რომ საკრებულოში მორჩა ამ საკითხის თემაში განხილვა. იმიტომ რომ ნებისმიერი თუ შეიძლება შეიძლება თქვათ კიდევ დადგეს საკითხი რაღაც რომელიც საკრებულოს კომპეტენციაშია. გარდა ამისა საკრებულოს ასევე აქვს მერიაზის ზედამხედველობის ფუნქცია გარკვეულწილად და კონტროლის ფუნქცია და შენებლობის ნებართვებს როგორც ვთქვით გასცემს მერია, ამიტომ საკრებულოს შეიძლება უშუალოდ არ შემოვიდეს რაღაცა პანორამატბილისთან დაკავშირებით. ან რომელიმე სხვა პროექტთან დაკავშირებით, მაგრამ თავისთავად საკრებულოს ეხება. ბუნებრივია, ყველა ის შეიძლება რაც არის თბილისში, ასე თუ ისე. კონკრეტულად რაც შეეხება რამდენადაც მე ვიცი, ეს პროექტი არ არის დასრულებული, უბრალოდ მიდის კიდევ მუშაობა, არის შენიშვნები, აქ თვითონ რაღაცები შეცვლილიც არის, კიდევ ვერ შენიშვნა, ნახოთ როგორ წარიმართება, რა ჩვენ არა გვაქვს წინასწარ აკვირდებული მიდგომა. არც ისე რომ გინდა თუ არა რომ უნდა იყოს და აუცილებლად უნდა გაკეთდეს. არც ის რომ არაფერი არ უნდა გაკეთდეს და საერთოდ არაფერი არ უნდა შეიცვალოს. ჩვენ ვნახავთ კონკრეტულ პროექტებს და ამის თაობაზე გამოვთქვამთ ჩვენს ასს. ჩვენმა ფრაქციამ საკრებულოში არ დაუჭირა მხარი დონის ცვლილებას, იმიტომ რომ მიგვაჩნია რომ ეს თემა არ იყო საკმარისად განხილული და არ იყო ყველაფერი კიდევ ისე ნათელი როგორც შესაძლებელია რომ ყოფილიყო. არა, არა მარტო შენობების ნებართვას ნებისმიერ ვარიანტში გასცემს მერია. ნებისმიერ ვარიანტში კონკრეტული შენობის აშენების ნებართვას ის გასცემს. ეხა ეკონომიკის სამინისტროს არ არის ამ შემთხვევაში მთავარი უწება. თუმცა საბაგირო გზებს და ასეთ რაღაცებსაც ეხება იქ, ზოგადად ეკონომიკის სამინისტრო ერთვება, მე რამდენადაც ვიცი. პროექტშივე უკვე ერთი საბაგირო გაუქმებულია, ანუ აღარ არის, აღარ ფიგურირებს და არის ლაპარაკი რომ შეიძლება მეორეც არის. ასეთი ლეგალური როგორც გითხარით არ გვაქვს ჩვენ საკრებულოს, ჩვენ უნდა მივმართოთ მერიას და გვაქვს ახლა ზოგიერთი ჩვენგანი თქვა მონაწილეობს საკრებულოს წევრები, ასე მონაწილეობენ თქვა იქ იმ საბჭოს მუშაობაში და განხილვაში, რომელიც ეხება სწორედ ამ შენებლობის ნებართვის გაცემას და ასე თუ რაღაცა ზონის ცვლილებაზე დადგა, თქვა რაღაც ერთი ზონა სამშენებლო ზონა და არ შესაძლებელი, ამ შემთხვევაში საკრებულოს შეუძლია ხმა მისცეს არის. ძირითადად ეს არის მერიის კონტროლი. ბატონო, ნუ საერთოდ მარტო საცობები და სატრანსპორტო სქემა როგორ გამოიმართოს თბილისში და საერთოდ ქალაქში, ეს არ არის მარტივი საკითხი, მას მართლა ჭირდება პროფესიონალური განხილვა და სერიოზული განხილვა. სამწუხაროდ, ნუ ჩვენი ბოლო წლეული ისე წავიდა, რომ ჩვენ ნუ პრაქტიკულად ამის სპეციალისტები, რასაც ქვია სერიოზული სპეციალისტები, რომლებიც ასეთი ტრანსპორტის სქემებზე იმუშავებდნენ, ნაკლებად ხავს. ამიტომაც მიმართავ სწორედ იმ ქალაქებს და იმ ქვეყნებს, სადაც გავსი გამოცდილება არსებობს, გავსი სპეციალისტები არსებობს, ეს ყველაფერი ითვლება. თუმცა მგონია, რომ სანამ ახლა ისინი რაღაცა სქემას შეისწავლიან და დადებენ თქვათ ახლა ამჯერად ლაპარაკია ირლანდიელებზე, ირლანდიელ სპეციალისტებზე, ნუ მანამდე
ძალიან რაღაც გადაუდებელი ღონისძიებები გასაკეთებელი, რაც რო ჩვენი ასე ვთქვათ ადგილობრივი კადრების მეშვეობითაც შეიძლება გადაწყდეს, რომ რაღაცნაირად შემსუბუქდეს, იმიტომ რაღაც რაღაცები შეიძლება ახლავე გამოსულდეს, მაგრამ მთლიანობაში სრულად როგორი მოძრაობს ტრანსპორტება ისე საქართველოში ეს პრობლემა არ იყოს, რა თქმა უნდა ეს უფრო გრძელვადიანია, რაღაცა უნდა გადაწყდეს ახლა და ადგილობრივი კადრებით და ეს სტრატეგიულად ეს უნდა გადაწყდეს ბუნებრივია უფრო სერიოზულ დონეზე. საუბარი იყო ახლა პარტიულებს საქართველოსთან დაკავშირებით. ეს საერთოდ დგას, მე მგონი განსაკუთრებით იმ ქუჩებში, რომელიც საკმაოდ ვიწრო ქუჩებია და ფეხის ზიარული შეუძლებელია, საერთოდ ნებისმიერ ცივილიზებულ ქვეყანაში, ევროპის ქვეყანაში, ევროკავშირის ყველა ქვეყანაში ფეხით მოსიარულე არის პრიორიტეტული. ანუ ფეხით სასიარულო ზონები, ფეხით მოსიარულეთა, ასე ვთქვათ, უფლებები თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ანუ ის უპირატესობა ყოველთვის ენიჭება ფეხით მოსიარულეს. ასევე ამ ქვეყნებში ძალიან განვითარებულია საზოგადოებრივი ტრანსპორტი. საცობების პრობლემაა, როგორ გვარდოთ ლონდონი არის, სიტყვაზე 8 მილიონიანი ქალაქი, ხო? და ბევრი ასეთი ქალაქი და უფრო ნაკლები საცობებია ვიდრე თბილისში. ეხლა ძველი ქალაქიც არის ლონდონი, არანაკლებ ძველია, ძალიან ბევრი ვიწრო ქუჩებიც არის. მაგრამ რაღაცნაირად ეს პრობლემა უფრო მოგვარებულია. როგორ არის ეს მოგვარებული? სწორედ აი ერთის ხრივ, აი სწორად განსხების, სწორად განსაზღვრის და გაკეთების გამო და მეორე ხრივ სწორედაც იმიტომ არის, რომ ძალიან განვითარებულია საზოგადოებრივი ტრანსპორტი და მანქანით მოძრაობა, გაჭერება შეზღუდულია, არის მიწის პარკინგების სისტემა კარგად განვითარებული და ძალიან ბევრი სხვა რამე. ჩვენთან ესეც გასაკეთებელია და ერთ-ერთი მომენტი სწორედ რომ ხართ ტროტუარებზე არ შეიძლება გაჭერება და ფეხით მოსიარულეებს კონდეთ პრიორიტეტი, სწორია. სხვადასხვაში იქვე მე როდესაც არჩევნების დროს მქონდა საარჩევნო კამპანია საბურთალოზე, ძალიან ბევრი გამოწმობდა უკმაყოფილებას ამის გამო მოსახლეობა. ეს გასაგებია რომ პარკინგის პრობლემა გვაქვს, მაგრამ ეს ცალკე მოსავლელია. აბა გითხრათ კიდე რა ხო ეს რა ცოტა.